დროებითმა ზავმა და ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებამ ზუსტად 2 თვე გასტანა. თელ-ავივსა და თეირანს შორის საბრძოლო მოქმედებები ურთიერთიერიშებით განახლდა. 8 ივნისის დილიდან ირანული ბალისტიკური რაკეტები იერუსალიმისა და დასავლეთ სანაპიროს ცაზე გამოჩნდა, რომელთაც რკინის გუმბათის თავდაცვითი სისტემა საჰაერო განგაშის სირენების ფონზე ანეიტრალებს. მყიფე მშვიდობა, რომელსაც ანალიტიკოსების აზრით მოვლენათა განვითარებისა და ჩიხში შესული შეთანხმების ფონზე დიდი დრო ისედაც არ ეწერა, 7 ივნისის ღამე დაირღვა. ისრაელის სხვადასხვა ქალაქის მიმართულებით, განსაკუთრებით ჩრდილოეთ ნაწილზე ირანმა ბალისტიკური საფრენი აპარატები გამოუშვა. ადგილობრივ მოსახლეობას დაეგზავნა შეტყობინებები ბომბსაფრებში დაუყოვნებლივ გადასვლით მოწოდებით. ზოგიერთი კი თელ-ავივის მიმართულებით მფრინავ რაკეტებს ბენ-გურიონის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში დაშვებისას თვითმფრინავის ილუმინატორი დანაკვირდებოდა, რამაც ბორტზე პანიკა გამოიწვია. რაკეტების გაშვების პარალელურად ირანის რევოლუციურ გუშექთა კორპუსთან დაკავშირებულმა სახელმწიფო მედია საშუალებებმა გაავრცელეს ვიდეო მასალა, სადაც მათი ცნობით ასახულია, როგორ ზეიმობენ ისლამური მმართველობის მხარდამჭერები საბრძოლო მოქმედებების განახლებას. თავის მხრივ ისრაელის თავდაცვის უწყება შედასტურებენ, რომ საპასუხოდ მათმა საჰაერო ძალებმა დაარყეს დასავლეთ და ცენტრალურ ირანში მდებარე სამხედრო ობიექტებს. ასევე თეირანის სახელმწიფოს მიერ კონტროლირებადი გამოცემების თანახმად ძლიერი აფეთქებების ხმა ისმოდა ტებრიზში, კარაჯსა და ისპაჰანში, რის გამოც ისლამურმა ქვეყანამ საჰაერო სივრცე დახურა. ომის ახალი ფაზა მხარეებს შორის დაიწყო მას შემდეგ, რაც თელ-ავივმა ბეირუთში მდებარე დაჰიეს სამხრეთ გარეუბანში ტერორისტული დაჯგუფება ჰეზბოლას პოზიციებზე 7 ივნისს იერიშები მიიტანა. მანამდე ამას წინ უძღოდა თეირანის რამდენიმე მუხარის შემცველი გაფრთხილება, რომ აქტიურ საბრძოლო მოქმედებებს დაიწყებდნენ ისრაელის წინააღმდეგ, თუ კი ლიბანის ტერიტორიაზე მოწინააღმდეგე იერიშებს მიიტანდა. ირანში პერიოდულად იმეორებენ, რომ საბოლოო სამშვიდობო შეთანხმების გაფორმების ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობა არის ცეცხლის შეწყვეტა ყველა ფრონტზე, მათ შორის ლიბანშიც. განახლებული ურთიერთიერიშების ფონზე თეირანსა და ვაშინგტონს შორის გასაფორმებელმა სამშვიდობო ხელშეკრულებამ უფრო მეტი ბუნდოვანება შეიძინა. დარტყმების დაწყების პარალელურად დონალდ ტრამპმა მხარეებს დეესკალაციასა და მოლაპარაკებების მაგიდასთან დაბრუნებისკენ მოუწოდა. გვიან ღამედ კი ბენიამინ ნეთანიაჰუს დაურეკა. ამერიკული მედიის ცნობით, დღესახლის ლიდერმა ისრაელის პრემიერ-მინისტრს მოუწოდა რამდენიმე დღით გადაედო საპასუხო იერიშები და გზა მიეცა დიპლომატიისთვის. ომის განახლების ზღვარზე თელ-ავივი და თეირანი 1 ივნისსაც იყვნენ სამხრეთ ლიბანში ისრაელის სამხედრო ოპერაციის გამო. მაშინ ისლამურმა ქვეყანამ ვაშინგტონთან შუამავლების მეშვეობით მიმდინარე სამშვიდობო მოლაპარაკებები შეაჩერა.